Christe Yardga. Christe Yardga. Vertam Raval Ardgomas, Dagwasros, Sahelita Mamisata, Dazisata, Dazmidisa, Sulisata, Chentanars Merti. Chemo Zurpasebo, Mogesenevat, Ardgomidan, Meore Quira Gahlaut, Esquiraki Isodeba, Menel Sashevle, Dedebis, Quiriaket. Tuki Ardgomis, Marquas, Dagdgomas, Konda. Mosam Zadeveli periodi, Tapoveli, Ardgomis, Marquis, Didi Marquis, Quiras, Tavisi, Gansa Kutrebuli, Danish Nuleva Konda, Punebrivia, Ecclesiam, Izruna, Rom Ardgomis, Shemdegats, Ovel Quiras, Tavisi, Shesabamisi, Mizani, Kondes. Moklet get with Rom, Ardgomis, Shemdgomi, Quirebi, Esgaklot, Thomas Quira, Quiras Holova, Mendesas Heble, Revandeli Quira, Brimis Quira, the Samariteli Kalis Quira, Emsa Hureba, Christian Schirz Menis, Kantkitsevas. Adres Mitkosta, we may order Svinda Mamevi Amboben, Rom Didi Marqua Esari Huawili, the Huawili Unda Ixes Nakopat, two Huawili Gahmeba, Gajkaneba, the Chamo Vardeva, Nakops Vergamo Ireps, the Bunebrivia, Esdalian Sudi Kneba. Samsuharo Magram Paktia, Armidaro Tua Magram Pakti Sahesia of Europe, Avili Gahma, the Chamoarda, Iswamra with Halki wins Zobas, Dagdomasiko, dressed Vera Movida, Imtorots Mena, Shinakopi, Vergamo Ires. Esarizalia Marti Vishedegi, the Mel Picropron, Queni Give, Ardage Marteba, two Quenils Mena, Smenidarts Menashi, Kadaina Sulevsta, Sulierat, Kaiser David. Როგორც გითხარით, ყოველი კვირა ამაღლებამდე განსაკუთრებით ემსახურება ჩვენი სარწმუნოების გამტკიცებას. Იგავი დავიწყებ, რაც დღეს მინდა გითხრათ, ღმერთმა ბოლო ჟამს, ასე თქვა, ბოლო ჟამის წინ აპოკატასტისის წინა პერიოდში, და ჩვენ ვიმყოფებით აპოკატასტისი, ეს არის აპოკალიფსის წინა პერიოდი და ნიშანი არის განხმობა სიყვარულის, ანუ სიყვარული დაიკარგება. Ამაზე აღარ დავიწყებ საუბარს, თქვენ კარგად ხედავთ ამ ყველაფერს. Ღმერთმა დაიბარა ერთგულება და ღალატი თავის მსახურები და უთხრა, სანამ გავანადგურებ აპოკალიფსში ქვეყნიერებას, ისით რომ მე არ გაშინებთ არავის, უბრალოდ ისით რომ იქნება ახალი ცა და ახალი დედამიწა, ძალიან ბევრი რამე შეიცვლება. Ეს რაც არის, ყველაფერი დაიწყება. Და ზეციდან გარდამოვა, ანუ დადგება ახალი ცისა და ახალი მიწის პერიოდი. Ეს სხვა თემაა, ამაზე ჩვენ მომავალში გვექნება ალბათ საუბარი. Მინდა ვნახო, ღმერთმა ყველაფერი იცის, მაგრამ იგავია და უბრალოდ გეტყვით, რომ მინდა ვიცოდე, ვინ არის ჩემი ერთგული და ვინ არის ჩემი მოღალატე. Წავიდნენ ერთგულება და ღალატი ერთმანეთში კამათით, თუ ვინ რომელს მეტი მრევლი ყავდა. Გარკვეული დროის მერე უფალი იბარებს ორივეს და ხედავს უამრავ ორ ჯგუფად გაყოფილ ხალხს. Ერთ ჯგუფში შედარებით მეტია, მაგრამ არანაკლები ხალხი არის მეორე ჯგუფში. Ჯერ მივიდა იმ ჯგუფთან, სასადგა, ასე თქვა, მოღალატე, ასე უბრალოდ, ხო, მოღალატე. მოღალატეები. Წარსდგა მოღალატე, ასე თქვა, ამ ვინც შეკრიბა ეს თავის მრევლი და ეუბნება უფალო, რომ მე უამრავი ხალხი მოვაგროვე, ესენი არიან, ვინც შენ გატყუებენ, შენ ღალატობენ, ცოლებს ატყუებენ. Ეკლესიას ატყუებენ, ღვთლებს ატყუებენ, ქვეყანას ატყუებენ, მოღალატეები არიან. Და საკმაოდ ბევრი ადამიანი იპოვნა ღალატმა, ეს საქართველოში არ არის მარტო ლაპარაკი, მთელ მსოფლიოში. Მაგრამ ღმერთმა რომ მოიხედა და დაინახა ერთგულები, უფრო მეტი მეტნი იყვნენ და შედარებით გაუხარდა და ეკითხება ერთგულებას, რომ ესენი ყველა შენი ერთგულები არიან. ერთგულება მუთხრა ასეთი რამე, რომ უფალო, სამწუხაროდ მე შენი ერთგული ვერავინ ვერ ვნახე, მაგრამ რადგანაც ერთგულება მქვია, ეშმაკის ერთგულები მოვაგროვეო ძალიან ბევრი. აი ესენი არიანო ის ხალხი, ვინც ერთგულები არიან სიძვის, მრუშობის, ქურდობის, ყაჩაღობის, ანუ არაწმინდა სულის კარგი მორჩილები და კარგი ერთგულები არიან. უბრალოდ ვერ ვნახეო ვერავინ დედამიწაზე შენი ერთგული ადამიანიო. დაგონდა უფალი, უნდოდა რომ ქვეყნიერება დროზე ადრე გაინადგურებინა, მაგრამ დაინახა ძალიან ცირედი რაოდენობა ჯგუფი ხალხის, თავშაღუნულები, რომლებიც იდგნენ. Და კითხა უფალმა, თქვენ ვიღა ხართო? Ჩვენა ვართ ქრისტიანები,
რომლებიც არც მოღალატეებად ვითვლებით და არც ერთგულებად. დავდივართ ეკლესიაში მარხვას ვინახავთ, მაგრამ ხშირად ვცოდავთ, მაგრამ ძალიან გვიყვარხარო და ასე თუ ისე მაინც გემსახურებით და მაინც შენთანა ვართ. აი ესენი ვართ ჩვენ, ჩემო ძირფასებო, აი ეს ცირედი, ვინც დარჩება ხოლმე. შეიძლება გაბედული ნათქვამია ჩვენ თავზე ამას რომ ვიძახით, მაგრამ მე ვიძახი რომ ესია. Რომ ის მცირედი ჯგუფი, ვინც დარჩება ხოლმე აღდგომის შემდეგ. Უკვე ბზაც წაღებული აქვს სახში, ნაკურთხი, წყალიც, ყველაფერი, მაგრამ მაინც აინტერესებს აღდგომის მერე რჩება უფალთან, ამაღლებამდე, სულთმოფენობამდე და ასე თუ ისე ერთგულია, ერთგულები არიან, ან ვართ მაინც ჩვენ. აი დღეს მინდა ზუსტად ერთგულებაზე გესაუბროთ. რატომ არის ჩემო ძვირფასებო, რომ ეს ქალბატონები და არა მარტო ქალბატონები, რომლებიც ნაკლებად ცნობადები არიან სახარებაში, როცა ქრისტე მოღვაწეობს ხორციელად, მაშინ ნაკლებად ჩანან და როდის იცით, როცა უკვე ყველამ უღალატა ქრისტეს ფაქტიურად, პეტრემაც კი მონაქალთან იძახის, რომ არ ვიციო ეს კაცი ვინ არისო. წარმოვიდგინეთ, რომელმაც აღიარა იესო ქრისტე ძეხვთვისა ცხოველისა და მიიღო შექება ღმერთის გარო შენახარ ძეხვთვისა ცხოველისა, ქალთან, მონაქალთან იძახის, რომ არ ვიციო ვინ არისო. აი დღეს სახარებაში ძალიან მწარე სტრიქონი ამოვიკითხეთ. უთხარით ანგელოზე ეუბნება დედებს, უთხარით მოწაფეებს, მოციქულებს და პეტრესო. ანუ პეტრე განყენებულია დროებით მოციქულებიდან, იმიტომ რომ ღალატში იქნა შემჩნეული პეტრე. რა საინტერესოა, მე კი ეტყვის ქრისტეს ამჯერ რომ გიყვარმეა და კი ჰე უფალო და ეტყვის რომ დამწყემსე ცხოვარნი ჩემნი. აი ნახეთ ჩემო ძვირფასებო, ადამიანი ღვდელი იქნება ეპისკოპოსი თუ ვინც გინდა იყოს, როცა კი არ ცხოვრობს შესაბამისად როგორც ქრისტიანი, მას ქრისტე განაყენებს საღვდელო პატივიდან, სამოციქულო პატივიდან, ქრისტიანობის პატივიდან. და ძალიან გთხოვთ, რომ ნუ შეაფასებთ მოღალატეებად და ერთგულებად ადამიანებს, სანამ მათი ცხოვრების აღსასრული არ იქნება. ისეთ რომ ავაზაკმა როდის აღიარა ქრისტე და ერთი შეხედვით ნიკოდიმოსი და იოსებ არიმათიელი, რომელიც სინოდრიონის წევრები იყვნენ და იუდეველები, ნამდვილი ჯილა იუდეველები, უცბად რომ ყველა მიატოვა ქრისტე, მიდიან, ეს ძალიან დიდი გმირობა იყო. გავეშებულები ეძებდნენ მოწაფეებს ქრისტესი. ერთი დაენახათ, ვინ სად იყო დამალული, რომ ისინიც, ასე თქვა, ჩამოეხჩოთ ან ჩამოეკიდათ ჯვარზე. და აი ამ დროს მიდის იოსებ არიმათიელი, წერია, იკადრაო და მივიდაო. ეს დიდი, დიდი თავდაბლობა იყო, რომ ეტყოდა, შენ ვიღახარ, რატომ მოდიხარ, შენ ხო ეს მეთევზური არახარ, ვიღაცა დაბიო, როგორ მოდიხარ, ანუ იკადრა, თავი დაიმდაბლა, ქრისტიანობა თავის დამდაბლება, უნდა იკადრო ქრისტიანობა, უნდა დამდაბლდე, ისე ვერ გახდები ქრისტიანი. და უთხრა, რომ აღესრულა და გთხოვ, რომ მომცე მისი გვამის დაკრძალვის პატივი. და რა თქმა უნდა, არ არის პრობლემა, მაშინვე მისცეს მას გვამი და წარგრარგნა წერია ტილოში ნელსაცხებელის ხეს და ასე დაკრძალა, ასეთი ბოლო პატივი, არა როგორც ღმერთს. აი საინტერესო ის არის, რომ მე როცა კარგათა ვარ, ღმერთთანა ვარ, სასწაული მოახდინა, მკვდარი აღადგინა, მაჭამა, პური, თევზი, ყველაფერი კარგად არის და უცბად ხედავ, რომ ეს ღმერთკაცი, მე არ ვიცი ვინ არის ბოლომდე კარგად, დავინახე, რომ შეიპყრეს, ცემეს, ანერწყვეს, ჯვარზე ჩამოკიდეს, დამცირებული, მიტოვებული, აღარ მჭირდება რა ესეთი ღმერთი, რა თმინდა, მატყუარა ვიღაც მატყუებდა თურმე. და აი ესეთი ადამიანი, რომელმაც არ იცის ვინ არის, მიდის და ბოლო პატივს მიაგებს. და თან ვინ იცით ჩემო ძვირფასებო, ხა კაცებს არ გეწყინოთ, შეიძლება შუქები რო არენთოს, კაცი ქუჩაში ვერ გამოვიდეს კარგად გარეთ და მიწის ქვეშა გადასასვლელში არ ჩავიდეს, რომ ვიღაცამ არ დამაყაჩაღოსო და ან რა ვიცი, რაღაც არ წამართოსო. როცა არავითარი განათება არ არის, სანამ ზე ამოდის, მელესაცხებლე დედები მიდიან არა ღმერთთან, არა აღდგომილ ქრისტესთან, არამედ მიდიან თავის რაბინთან, თავის რაბუნისთან, თავის მასწავლებელთან, რომ ბოლო პატივი მიაგონ. რაღაცა იაფასიანი ყვავილები კი არ უნდა მიუტანონ და იაფასიანი ვაზაში კი არ უნდა ჩაალაგონ. ყველა ძვირფასი ნელსაცხებელი 200 დრახკანი ღირდა ჩემო ძვირფასებო, კარგი ნელსაცხებელი 200 დრახკანი არის დღევანდელ ჩვენ თანხაზე 200,000 ევრო. ანუ ეს ქალბატონები დედები არიან დიდარი ადამიანები და აქვთ თანხა რომ შეწირონ. აი ვიღაცას რომ უკვირს ხოლმე რომ ატუაცია ღდერს ძვირფასი შესამოსელი, ატუა ლამაზად მოწყობილი ტაძარი, რასაჭიროა ეს ყველაფერი სახარებაში წერია ჩემო ძვირფასებო. იუდას უკვირდა, იუდა ამბობდა რომ ეს ყველაფერი ჯობია გაიყიდოს და თანხა
გაჭირებულებს მიუცეთო, იმიტომ რომ თვითონ იპარავდა, მათქო არა იყო, ამ ყველაფერს რომ აკეთებდა და ამბობდა. ასია ბევრი ადამიანი, თუმცა უკვირს რომ რატოა ლამაზად მოწყობილი ტაძარი და რატოა ძვირფასეულობა ტაძარში. ჯერა ძვირფასეულობაა, მაგრამ რაც არის, ეგეც არ უნდათ რომ იყოს სამწუხაროდ იმ ადამიანებს. Და თან აქ საინტერესო რა არის? ღამე ხომ მიდიან და არ ეშინიათ არაფრის. Და იციან რომ ძალიან დიდი ლოდი აქვს მიდებული კარებზე. Da winna gada gigoros lodi laparakoben, magram ki ar gacherdebian da aritqia rom modi gatendes katsebs dauzakhot, gadavagorot ara. Darzmunebulebi arian, rogorc Iosebi da Mariami midian rom aravin akhlobeli araqavt Betlemshi da gmerti gamuachins matvis sadgoms da gamuachina mugvime aravin karebi ar gaugo mat. A ese midian dedebi, a esari tsmena rom me ik miudivar da agar fikrop ik ra ikneva miudivar tsmenit da vitsi ro ikarebi gaigeba, vitsi ro გარდაგორებული იქნება ლოდი. აი ეს არის წმენა, რომ მივდივარ ზღვასთან, ნავს ვერ ხედავ, მაგრამ შევდივარ ზღვაში და ნავი გამოჩნდება მერე. Თუ ყველაფერი წინასწარ ღია გადაგორებულია ლოდი, ნავი გაჩერებული მელოდება და ყველაფერი კარგად არის, რაღაც გინდა, მაშინ ის წმენა. აი წმენა არის უხილავში დაჯერება, რომ მე არ ვიცი იქ რა მოხდება, მაგრამ ჯერა რომ ლოდი იქნება გარდაგორებული და გარდაგორებული იყო ლოდი. Და შედიან და ნახულობენ მას, ისინი მიიღებენ სოფლიო დონის ხარებას, რომ ნუ ხართ შემკრთალები და ნუ ხართ შეწუხებულები, თქვენ გეუბნებით მე იმ ანგელოზების სპირით, ნუ ხართ დაღონებულები. ქრისტე აღდგა ჩემო ძვირფასებო, ამაზე დიდი არაფერი არ მომხდარა და ამას ამბობს ანგელოზი და ამას ეუბნება მაგდალინელ მარიამს, ამას ეუბნება ქალბატონებს, ეს რწმენა და სიყვარული აღმოაჩნდათ, რომ ბოლო პატივი მიეგოთ თავიანთი მასწავლებლისთვის, თავიანთი მოძღვრისთვის. Da mere midian da akhareben Petres, mere midian da akhareben Mocikulebs. Nakhet ramkhela sidiadia, ramkhela vashkatsoba da mere vigatseebi kadnierdebian da 8 marti da 3 marti daadgines. Dghevandeli dghe arunda iqo shemozvirpasebo mandilosnebis, kalbatonebis dghe, tumsa ak Iosebis da Nikodimosis nakhsenebia, magram ratom aris aseve minda chartva gavaketo Tamar mepis khsenebis dghe, tsritsatsi samjer aris da es ari mozravi. Rato ar ari ვთქვათ ნინო ქართველთა განმანათლებელი სან ქეთევანწამებულის, იმიტომ რომ ნინო არის მოციქულთა სწორი და ქეთევანი არის მოწამე, მაგრამ თამარი იყო მენერსაცხებლე დედა, შვიდ ღდელს შესამოსელი შეუკერა, თავისი ხელით მოქსოვა და მისა ხაზნიდან არავის არ ეხმარებოდა თავის სახელით. ის ეხმარებოდა ყველა საკუთარი ხელსაქმით აკეთებული თანხით ეხმარებოდა გაჭირვებულებს. Da ძალიან საინტერესო მომენტი მინდა გითხრათ, განსაკუთრებით გასათხოვა რა გოგონებო და ქალბატონებო, რა თქმა უნდა. Როცა მისი გათხოვება მოიწადინეს, მოგესალმებით, მისი გათხოვება პოლიტიკური აქტი არის, სამეფო კარი მიადგა, სასულიერო პირებიც არიან და ეუბნებიან რომ შენ უნდა გაყვე გიორგი რუს. Თამარი ხა ის თამარია, არ მოწონს ეს კაცი, არ უნდა, მაგრამ ქვეყნის გამო აკეთებს ამას, მაგრამ ეკითხება რატო უნდა გაყვე, ჯერ ხო უნდა გამოვიკლიო ამ კაცის ზნე, ამ კასის ხასიათი და ეუბნებიან რომ მართმადიდებელიაო. არ არის სწორედ ჩემო ძვირფასებო, ეს არ არის ასე თქვათ თამსა, რომ მაინც და მაინც მართმადიდებელია და გავყვება. ასე ძალიან ბევრჯერ მოტყუებულა საქართველო. ბიზანტია მართმადიდებელია, რუსეთი მართმადიდებელია, ამერიკაში ბევრი მართმადიდებელი ცხოვრობს, ევროპა ხო საერთოდ ბურჯია მართმადიდებლობის. სიცრუე გასისულელია ჩემო ძვირფასებო. ადამიანის ცხოვრების წეს უნდა დააკვირდე და არა იმას, როგორი ჯვარი უკეთია და როდეს არის მონათლული და ვისი სულიერი შვილია. ასე არ გაყვეთ ბრმათ არავის, რომ ის მართმადიდებელია. ბევრი მოტყუებულა ასე. ჯობია არ იყოს მართმადიდებელი და მერე გახდეს და წესიერი ცხოვრების ზნე ქონდეს. თავდაბალი და უბრალო ადამიანი იყოს, ის მალევე გაიგებს რა არის მართმადიდებლობას, ვიდრე ისეთი მართმადიდებელი, როგორიც დღეს ყავს, ზოგი ეპისკოპოსი, ზოგი ღვდელი და ვინიც ის კიდე ვინ ვიღაც ვიღაცეები. ნახეთ როგორ თავხედურად იქცევიან და როგორ თავხედურად ცხოვრობენ. იმიტომ არის გამოჩენებული სოციალურ ქსელში მე მათი ფოტოები და მათი ქმედებები და ასე შემდეგ. სახელად მართმადებეს არ გაყვეთ არავის, მეუღლეთ და არ მოიყვანოთ სოლად. მისი ზნე, მისი ხასიათი და რა აღმოჩნდა მე ვინ იყო გიორგი რუსი, ხო? აჯანყებები, გარყნილება, უბედურება, თუ კი რამე უბედურება დაატყდა თავს, აი მაშინ დაატყდა საქართველოს და თამარი მართალი იყო, თამარი ჭკვიანი იყო, თამარი გენიოსი იყო, იმიტომ იყო დიდი ჩემო ძვირფასებო. როგორ იწყებს თავის მეფობას?
Wenn man sich anschaut, was Parsechi, Iran, Schiedkoatan, Russechi, Logotschweni, Helisupleba, Mamebo, Wakurthet, Witharit, Tuvimne Gamos Astorabelia, Chenchoris, Gamos Tordet, Quens Gamos Tordet, Chens Gamos Tordet, Tatuchenar Gamos Tordet, Quekana Tausend Abwekzewa, Ayamitomar Tausend Abwekzewa, Quekana Chemosir Passebo. Tu, Helisupleba, Sheikhsala. Մե არ ვიძახე პიროვნებები. Თუ ისინი არ გახდნენ კარგი ადამიანები, ნახეთ თქვენ, აღდგომ აღამეს როგორ იდგნენ მობილურებით ხელში და როგორ SMS-ობდნენ. ეხლა ვიღაცა მეტყვის რომ ლოცვებს კითხულობდნენ, რომ რაღაც არ ამგონია, ეხლა რომ ის 4 ადამიანი იდგა და ლოცვებს კითხულობდა, ჯერ ერთი ათო კითხულობდი ლოცვებს, წირვაზე თუ იდექი, აღდგომ აღამეს უცხანარი მსახურებაა და იქ არავინ არაფერს არ კი მარტო უსმენ და ჩართული ხარ იმ აღდგომ აღამეს მსახურებაში. ჩვენი გადარჩენის ჩვენი ცხონების, ჩვენი ბედნიერების წყარო, აი ეს არის ჩემო ძვირფასებო, რომ ჩვენი ცოლები, ჩვენი შვილები, ჩვენი დედები უნდა იყვნენ მენესაცხებლე დედები. ქართველი ქალი 80% იყო ასეთი და მიყვა, როცა ჩემ შვილს არქმევ მარიამს, შენ შვილს არქმევ ნიკოლოს. მარტო ეს არის ახალის დარქმევა? მე რო უფლება მქონდეს ბევრ ადამიანს სახელს გადავარქმევდი. შეიძლება გიორგი იოღოველი იყოს და მარიამი მეძავი შეიძლება რომ იყოს? არ შეიძლება და რამდენია ესეთი მერე? Რამდენია მწვალებელი და რამდენია იდიოტი? ჯობი ემა სახელის სტარების უფლება დროები ჩამოართვა, სანამ არ გახდება იმ სახელის სტარების ღირსი. ქართველი კაცი მეშვიდე შვილამდე გიორგის ვერ არქმევდა და მიქაელს. ჯერ უნდა დაემსახურებინა, ბევრი შვილები გაეჩინა და მერე დაარქმევდა ამ საპატიო სახელებს. დღეს ხედავ ლუკა, მარიამი, გიორგი, ანასტასია, ძვირფასი სახელები, მაგრამ ბავშვები როგორები არიან? სამწუხაროდ ეს უკვე არის ძალიან დიდი მკრეხელობა. როცა ბავშვებს სახელებს არქმევთ, ან გინდა თქვენ რომ კარგი შვილები ყავდეთ, თქვენ იყავით კარგები. თქვენ იყავით სამაგალითოები, თქვენ იყავით მენელსაცხებლე დედები, არა მარტო ბზობას და აღდგომას და წყალკურთხევას, არამედ ყოველ კვირას. სამწუხაროა ერთი ჩართვა მინდა გავაკეთოთ რუს მოძღვარს მოусმინე და მეცნო ძალიან წინაღამ ტავო არ დამაყარა. ეუბნება პირდაპირ თავის მეს ბესბოჟნიკები ხართ, უღმერთოები ხართო თქვენ. ხედავ რომ ნიკოლოზოვას მეტი ხალხია ვიდრე ჩეულებრივ კვირასო. რატო? წმინდა ნიკოლოზი მეტია ვიდრე იესო ქრისტეო? ხედავ რომ სპირიტო ტრიუფუტელეს ხართა მეტი სამთელი ანთია ვიდრე მაცხოვართანო. თქვენ გამყიდველები ხართო ქრისტესიო. ესია ჩვენთანაც სამწუხაროდ ჩემო ძვირფასებო. შეხვალ ინტერნეტში მამა გაბრიელი, პატრიარქი, მამა სერაფიმე რამოდენიმე ფოტო ტრიალებს. ნაკლებად რომელიმე წმინდანი, ნაკლებად იესო ქრისტე ხო? რა უბედურებაა ჩემო ძვირფასებო. შეიძლება რომ სხივი იყვარდეს და დისკო არ გიყვარდეს, საიდან სითბოდა სიყვარული მოდის. შეიძლება რომ იესო ქრისტე და მეტად ვინმე გიყვარდეს? არ ამგონია, ჯერ უნდა გიყვარდეს იესო ქრისტე და მერე უნდა გიყვარდეს სხვა მისი ერთგული შვილები და წევრები. ძალიან მეცნო ეს სიტყვები და ძალიან ბევრი ადამიანი არის ამ მდგომარეობაში. ძალიან ცუდია ეს წყინს მერძე წერენ წმინდა მამები რომ ღმერთიო ეჭვიანიაო ძალიან. ეჭვიანი როგორ არის თვით რომ როცა ძალიან უყარხარ და ხედავს რომ შენ მისკენ არ მიდიხარ, მას არ ელაპარაკები, არ ესაუბრები, არ თხოვ არაფერს და თხოვ შენაირ მონას, რა თქმა უნდა განრისხდება ღმერთი და გეტყვის რომ შვილო, ვინ გაეკრა ჯვარს? წმინდა ნიკოლოზი გაეკრა თუ მე გავეკარე ჯვარს? ვინ ეწამა? მე თუ ის? რა თქმა უნდა მე და ნიკოლოზი და გაბრიელი ჩემი ერთგული მონები არიან და შენ მიბაძე მათ, ოღონდ ნუ გააღმერთებ წმინდანს. Ну дашордები იესო ქრისტეს. გამოვირიცხო თავიდან რაღაც ზღაპრები, რაღაცა ლეგენდები. ესეთი საქციელი ჩემო ძირფასებო ძალიან ცუდია და ფაქტით სახეზია რომ ჩვენ ხშირად რაღაცა სექტას ვემსგავსებით ხოლმე ვითომ მართმადიდებლებს. ეს მართმადიდებლობა არ არის. მართმადიდებლობა არიცით რა არის? ყოველ დილა сахарებას რო კითხულობ, ყოველ საღამოს რო გიხარია, სულ ინტერნეტში კი არა ხარ ჩართული, არამედ ცოტა ხანი ამოწიე თავი. უთხარი შვილო როგორ ახარ დედა გენასოლოს ბიჭო გოგო და რა ვიცი ქმარო ცოლო მეზობელო დედმამიშვილო დედა და мама დღეს ძალიან ბევრმა შემომჩივლა იგივე ასე ხოლმე გელაპარაკებით რომ შვილს უნდა мамას დაელაპარაკოს ამ პირიქით მაგრამ არცალია ჩემო ძვირფასებო ინტერნეტში არიან ჩასულები თუცა რო კითხო ქადაგებას უსმენ შეიძლება ან აზიარებს ხატებს და ჯვრეებს და რაღაცებს და დრო არ აქვს ცოცხალი ურთიერთობის დრო არ აქვს. ეს ძალიან ძიმე მდგომარეობაა ჩემო ძვირფასებო. ინტერნეტი ძალიან კარგია, მაგრამ ცოცხალი ურთიერთობა უნდა იყოს შვილებისა, მშობლებთან, პირიქით, ცოლისა, ქმართან, რომ მე უკვე ძალიან გვიან იქნება. ეს არ არის ცოცხალი ურთიერთობა.
ეს არის ვირტუალური ურთიერთობა და ეს დაღუპავს თელ მსოფლიოს და აიქიდან გამოგვეცხადება მერე ჩვენ ანტიქრისტე. აი გეტყვით როგორ ახარ, აი მე ვარ მესია, მოვედი და ძალიან ბევრი ადამიანი სხვარივით გაყვება მერე მესიას, იმიტომ რომ ის ქრისტეს სახელით მოვა. იტყვის რომ მე ვარ ქრისტე, მე ვარ ახალი მესია, მე ვარ თქვენი გადამრჩენელი. Samsachuri აღარა გაქვს, გექნება ხვალე ქშია, დაპურდები, შიშველი ხარ შეგმოსავ, ქრისტე გატყუებდა, არაფერს არაკეთებდა, მე ყველაფერს გავაკეთებ და ძალიან ბევრი ადამიანი მოტყუდება და რომ არ მოტყუდეთ, ამიტომ უნდა იცოდეთ რომ გათენდება თუ დაღამდება ადიდეთ ღმერთი, წაიკითხეთ სახარება, გიხაროდენ, გიყვარდეთ და თქვენს თავს შეკითხვა დაუსვით, რამდენად ერთგული ვარ მე იესო ქრისტესთან, რამდენი ვარ ერთგული. მომავალ კვირას ხო ამის ნახევარი მოვა ტაძარში და მერე კიდე საერთოდ, ხო? აბა რატო ვიძახითო ტაძრებით სარიელდება, იმიტომ რომ ერთგული ხალხი აღარ არის. მოწყინდათ მარტო მერმე და მერმეს მოსმენა და უფალო შემიწყალე, რომელიც არესმით კიდევ კარგად. არიზდება ადამიანი სულიერად. არიზდება, გათხოვდება, მიატოვა ეკლესია, თხოვდება, მიატოვა ეკლესია. სამსახური დაიწყო, მიატოვა. ყველადოს მიტოვება ეკლესიის. აღარ გჭირდება ღმერთი შემოძვიფასებო. ახან ოჯახი შექმენი, ოჯახი ხო მცირე ეკლესია და მცირე ეკლესია თუ არ იკვებება დიდი ეკლესიიდან ჩაქრება, რომ ჩავარდებით ძალიან ბევრ განსაცდელში, მერე მოდიხართ და უნდა მამაო თავი იმტრიოს მერე ღალატი, ჩხუბი, აყალმაყალი და რა ვიცი უამრავი რამ კიდე. სულ მიკვირდა ხომ ერთ ცით გეტყვით გურწფელად, აი სულ მიკვირდა რომ რატო ამბობს მეთქე ქრისტე რომ თაცა ორი ან სამი შეიკრიბებით, როცა ვხედავ ამდენი მრევლია ხო? მერე მივხვდი თურმე რომ ორი და სამია ერთგული. აქ არის ლაპარაკი შემოძვირფასებო არა მარტო იმის შეკრებაზე, არამედ თაცა ორი ან სამი აღარ წერია რომ ერთგულად. ვინც გული და სული შეიკრიბებით იმაზეა ლაპარაკი და რა ისე ახალი კაბა რომაცვია და მინდა რომ ყველას დავანახო. აი თაცა გული და სული შეიკრიბება ორი ან სამი ადამიანიო, მე ვარ იქ, ამბობს იესო ქრისტე. და თუ გინდათ რომ ჩვენთან იყოს იესო ქრისტე, გულით შევიკრიბოთ, ერთმანეთი გულით მოვიკითხოთ. თქვენ იცით მე როგორ ვცდილობ ყოველთვის რომ ინტერნეტით თუ რა ვიცი SMS-ებით თუ დარეკვით თუ რა ვიცი პირი რამის ყურებამდე გამეხას, ვიცინი ხუმრობ რომ მოგეფეროთ და თქვენ აქ ოაზისი შეგიქმნათ, რომ ტაძარში რომ მოდიხარ დამშვიდე, გაიხარო, ბედნიერი იყო, დაწნარებული და დამდაბლებული და სიყვარულით ახსავსე, წახვიდე აქედან. იმიტომ რომ როგორც კი ჩახვალ გვირაბში, მაშინვე დაგხვდებათ ხმაური, მაშინვე დაგხვდებათ განსაცდელები, პრობლემები და კამათი და ჩხუბი. ღმერთმა მრავალს დაგასროთ, გილოცავთ ყველას და ძალიან გთხოვთ, რომ იყავით ერთგული მონები და მეგობრები იესო ქრისტესი, ჩვენთან არის ღმერთი.